გამარჯობა, ეთერშია დღის ამბები 4-ზე. აღსაყდრების 40 წელი და საზეიმო წირვა სვეტიცხოვლის ტაძარში. საზეიმო ლიტურგია სამი მღვდელმთავრის გარეშე. მეუფე დიმიტრის, მეუფე პეტრეს და მეუფე იაკობის წირვას პატრიარქი მღვდელმთავრებთან, ტაძრის მღვდელსახურებთან და ჩამოსულ სასულიერო სტუმრებთან ერთად აღავლენდა. ილია მეორეს აღსაყდრებიდან 40 წელი მიულოცა დიდი ბრიტანეთის დედოფალმა ელისაბედ მეორემ წერილს საქართველოში ბრიტანეთის საელჩო ავრცელებს. მის 40 წერილი გამოაგზავნა მსოფლიო პატრიარქმა, რომის პაპმა, რუსეთის პატრიარქმა. წირვას პრეზიდენტი და პრემიერიც ესწრებოდა. ჩემთვის რა თქმა უნდა სიამოვნოა ეს მოლოცვები. მე ყველას მადლობას ვუძღვნი და მე მინდა ვთქვა, რომ ეს 40 წელი იყო უმძიმესი წლები, მაგრამ ღვთის წყალობით, ღვთის მოსვაგურცხევით და დახმარებით ჩვენ განვლეთ ეს წლები და შევასრულეთ 40 წელი. მე მადლობელი ვარ ყველა ადამიანისა, რომელიც ლოცულობს ჩემთვის და ჩემთვის ეს ძალიან ძვირფასია. 40 წლის იუბილე ჩვენთვის არის უდიდესი დღესასწაული. მინდა მთელი სულითა და გულით მოგილოცოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი. თქვენი პატრიარქობა სულიერების თვალსაზრისით ჩვენი ქვეყნისთვის უდიდესი ღვთისმადლია, ხოლო საერო თვალსაზრისით არის ჭეშმარიტად ისტორიული მოვლენა. უდიდესი მოწიწებით ვიხრიქეთ თქვენი 8 წლის წინაშე, ჩვენი ერისა და ჩვენი ქვეყნის წინაშე და მინდა გისურვოთ ღირსება ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. თქვენი პატრიარქობის პერიოდში აღორძინდა, განახლდა, აშენდა უამრავი ტაძარი. აღდგა სამონასტრო ცხოვრება და ეს არის უდიდესი დამსახურება თქვენი პირადად. თქვენი თითოეული შეგონება თქვენი ქადაგების დროს ჩვენს ერს კელაპტრად უნთია და თქვენი პირადი მაგალითით ყოველთვის გვაძლევთ საფუძველს და ყოველთვის გვაძლევთ მაგალითს სათნოების, მიმტევებლობის. ეს არის ჩვენთვის ყველასთვის უდიდესი სიხარულის მომნიჭებელი. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ და გისურვოთ ღირსება და ჯანმრთელობა ჩვენი ერის, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ეკლესიის გასაძლიერებლად და მარადჟამიერ, მრავალჟამიერ გასამხნევებლად ჩვენი ერის. დიდი მადლობა თქვენ უწვდესო. ბედნიერ თარიღებს ვზეიმობთ პატრიარქის ინტრონიზაციის 40 წელს, შემდეგ მის დაბადების დღეს. ეს საიუბილეო თარიღები ძალიან მნიშვნელოვან სიამაყის გზნობას გვანიჭებს ყველას და სიხარულის. ერთის მხრივ რომ ურთულეს პერიოდში ჩვენი ქვეყნის ისტორიისა ყავს ასეთი პატრიარქი და ყავდა მაშინ, როდესაც ძალიან სერიოზული კატაკლიზმები იყო მთელი სოფლიოს მასშტაბით, ყავდა და პატრონობდა და დღესაც ყავს და პატრონობს და გვაძლევს ძალას. მე ულოცავ მას და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს აი ამ სასიხარულო და საბედნიერო თარიღს და ვიხაროთ ამ მადლით, რომელიც ჩვენში არის. ირაკლი ხუდუშაური შიოლაშვილი 1957 წელს ბერად აღიკვეცა და ილია ეწოდა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ინტრონიზაცია 1967 წლის 25 დეკემბერს სვეტიცხოველში მოხდა, თუმცა მანამდე 1967 წლის 23 დეკემბერს თბილისის სიონის საპატრიარქო ტაძარში გაიმართა სამოციქულო ეკლესიის მე-12 კრება, რომელსაც 47 დელეგატი ესწრებოდა. კრებამ განიხილა საქართველოს ეკლესიის ახალი კათოლიკოს
პატრიარქის არჩევის საკითხი და მიტროპოლიტი ილია ერთხმად იქნა არჩეული სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად. მანამდე ის მოსაყდრე გახდა 77 წლის 9 ნოემბრის გადაწყვეტილებით. ნახოთ 40 წლის წინანდელი ვიდეო. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ დავით მეხუთის გარდაცვალების შემდეგ ქართული ეკლესიის უწმინდესი სინოდის გადაწყვეტილებით დადგენილ იქნა ქართული ეკლესიის საპატრიარქო ტახტის მოსაყდრედ. ამინ. როგორც მოისმინეთ, უწმინდესმა სინოდმა წამოაყენა ჩემი კანდიდატურა საპატრიარქო ტახტზე ასარჩევად და მე მოგმართავთ ყველა დელეგატს. თქვენ ნუ მოგერიდებათ, უკეთ უყავთ თქვენ სხვა კანდიდატი. თქვენ შეგიძლიათ გადაშალოთ ის სახელი, რომელიც წერია იქ და დააწეროთ სხვა. საყვარელო შვილებო, დებო და ძმებო, საყვარელო საქართველოს სამწყსო, მე შეგნებული მაქვს ის უმძიმესი ამავე დროს საპატიო მოვალეობა, რომელიც დღეს ღვთის ამ წმინდა ტაძრის აღერთქვეშ დამაკისრა მაღალმა ღმერთმა. დღეს სადღესასწაულო წირვამდე გავრცელდა წმინდა სინოდის განცხადება. ის ილია მეორეს აღსაყდრებიდან 40 და დაბადებიდან 85 წლის თავს ეძღვნება და ამ პერიოდში ეკლესიის მდგომარეობას აღწერს ერთი ფრაგმენტი სინოდის დღევანდელი განცხადებიდან. რაც უფრო ძლიერდება ეკლესია, მით უფრო იზრდება მასთან დაპირისპირება. ჩვენი ეკლესიის მიმართ ეს დაპირისპირება ყოველწლიურად იზრდებოდა 2017 წელს, საიუბილეო წელს კი ამ ბრძოლამ რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია. ეს სწორედ იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოს ეკლესიის ავტორიტეტი სულ უფრო და უფრო იზრდება მსოფლიო მასშტაბით. საუბარს ვიწყებთ ჩვენ სტუმრებთან. მამა გიორგი ზვიადაძე არის ჩვენი პირველი სტუმარი. მივესალმები მას და ძალიან დიდ მადლობას ვეთქვი იმისთვის, რომ ის დაგვთანხმდა ესაუბრა აი ამ დღესთან დაკავშირებით. მოგესალმებით, მადლობა. იქნებ თქვენს გამოვეხმაუროთ, მე მოვისმინე სვეტიცხოველში სადღესასწაულო წირვის ფრაგმენტები. დღეს იყო ხაზგასმული პატრიარქის 40 წლიანი მმართველობა. თქვენ როგორ დაახასიათებდით, რა ნიშნით ჩაიარა ამ 40 წელმა ქართული ეკლესიისთვის და საქართველოსთვის? ქალბატონო დიანა, დიდი პატივისცემით მოგესალმებით. მე ყურადღებით გისმენდი თქვენ და ძალიან მართებულად აღნიშნავდით ყველაფერს, რაც პატრიარქის მოღვაწეობის დასაწყისს უკავშირდება და რაც საერთოდ უკავშირდება მის მოღვაწეობას. რა თქმა უნდა, როგორც თქვენ, ასევე ყველა თქვენს მაყურებელს საქართველოს მოსახლეობას ძალიან კარგად ესმის, რომ პატრიარქის მოღვაწეობის 40 წლის შესახებ საუბარი ძალიან რთულია. ბევრი მიზეზის გამო შეუძლებელია ის, რომ 40 წლიანი მოღვაწეობა რამდენიმე წუთში ადამიანმა როგორღაც გამოთქვა და როგორღაც ამაზე ისაუბრო, მაგრამ რაც ყველაზე არსებითია, თუ თქვენ ნებას მომცემთ, წერით იმის შესახებ ვისაუბრებ, კარგით? დიახ. პირველი ეს ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ, რომელ ეპოქაში უხდება პატრიარქს აღსაყდრება და მოღვაწეობის დაწყება. ეს არის ურთულესი ეპოქა, 1977 წელი, ათეისტური მმართველობის წლები. ეკლესიის ცხოვრება ძალიან ლიმიტირებულია, შეზღუდულია. თქვენ კარგად იცით, რომ საქართველოს პატრიარქს უფლებაც კი არ ჰქონდა, რომ საჯაროდ გამოსულიყო, რომელიმე უნივერსიტეტში მისულიყო, ან საერთოდ დაეწყო ძალიან ფართო მსახურება, ისე მთელი ქვეყნისათვის შესამჩნევი. და ძალიან დიდი პატრიარქს მიზნად ჰქონდა დასახული საქართველოს ეკლესიის აღორძინება და საქართველოს მოსახლეობის კვლავ ეკლესიის წიაღში დაბრუნება. ეს გაუცხოება, რა თქმა უნდა, ხელოვნური იყო ეკლესიის წიაღისაგან ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ინტელიგენციის. და პატრიარქს სჭირდებოდა ძალიან დიდი
სიბრძნე, ძალიან დიდი თავმდაბლობა და გულისხმიერება, რომ ნელ-ნელა დაწყებულიყო ეს აღორძინების პროცესი, რადგან ერთ დაუფიქრებელ ნაბიჯს შეიძლება ძალიან მძიმე რამ გამოეწვია და საქართველოს ეკლესიის აღორძინება ძალიან დიდი ხნით გადადებულიყო. უპირველესი ამოცანა საქართველოს ეკლესიისთვის იყო ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეკლესიამ 1917 წელს აღიდგინა ავტოკეფალია, რაც დამოუკიდებლობას ნიშნავს ეკლესიის თვითმმართველობას ჰქონდა, ეს თვითმმართველობა გაუქმებული იყო უკანონოდ, რა თქმა უნდა, და პატრიარქმა მისცნად აისახა მისი აღიარების შესახებ მოეპოვებინა აღიარება ჩვენი ეკლესიისა. ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიები არ აღიარებდნენ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალურობას, თვითმმართველობას და ეს ძალიან დიდ დაბრკოლებას ქმნიდა საერთაშორისო ასპარეზზე ეკლესიის მოღვაწეობისთვის. ეს იყო ურთულესი რამ, როცა უძველესი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია არ იყო აღიარებული ზოგიერთი ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ. ეს ძალიან რთული პროცესი იყო. პატრიარქს უხდებოდა თავისი დიდი განათლებით, საეკლესიო გამოცდილებით, საეკლესიო დოგმატიკის და კანონიკური სამართლის ცოდნით მიეწერა წერილები ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიების მეთაურებისთვის და ეთქვა მათთვის, რომ ისტორიული სამართლიანობა მოითხოვდა იმას, რომ ეკლესიის ავტოკეფალია თვითმმართველობა აღდგენილიყო, რაც დაგვირგვინდა 1990 წელს, როდესაც მსოფლიო პატრიარქმა დიმიტრიოსმა პატრიარქს გადასცა ცნობისა და აღიარების სიგელი, რომ ეკლესიის ავტოკეფალია უძველესი დროიდან აღიარებული იქნა მსოფლიო საპატრიარქოს და შემდგომ უკვე დანარჩენი ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიების მიერ. ურთულესი იყო, რა თქმა უნდა, ის რომ საქართველოში არ არსებობდა უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლა და ბუნებრივია, რომ ამ სკოლის არარსებობა იყო ძალიან ხელისშემშლელი. შეუძლებელია ქართული საღვთისმეტყველო აზროვნების აღორძინება და განვითარება, თუ არ გაქვს უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლა. საქართველოში კარგად იციან, რომ გელათის აკადემია, რომელიც დაფუძნდა როგორც ახალი იერუსალიმი და როგორც სხვა ათენი, როგორც მაცხონებელი რწმენის და მაცხონებელი ცოდნის ერთობლიობა, ეს იყო, რა თქმა უნდა, ყველაზე არსებითი, რომ ასეთივე სასწავლებელი საქართველოში ყოფილიყო უკვე ამ ეპოქაში, როცა პატრიარქი თავის მოღვაწეობას იწყებდა. ესეც პატრიარქის უდიდესი ავტორიტეტით განხორციელდა 1988 წელს უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლა თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარია დაფუძნდა. ძალიან დიდი სირთულის წინაშე ვიმყოფები, რომ იმდენად მასშტაბურია პატრიარქის მოღვაწეობა მრავალი კუთხით, ეს უკავშირდება უპირველესად განათლებას, უპირველესად საერთაშორისო ასპარეზზე ეკლესიის აქტიურ მოღვაწეობას, ეს უკავშირდება ქართველი ხალხის, საქართველოს მოსახლეობის ეკლესიის წიაღში დაბრუნებას. ყველა ადამიანებს, რომლებიც შედარებით ხანდაზმული არიან, შეიძლება კარგად ახსოვდეთ, რომ აღდგომის დღესასწაულზეც მხოლოდ 10 ან 15 ან 20 ადამიანი და ისიც ხანდაზმული ესწრებოდა სადღესასწაულო წირვას. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეპარქიების რიცხვი იყო უკიდურესად შემცირებული, სულ რამდენიმე 5-6 კითხვას დაგისვამთ ასეც 6 ეპარქია, 48 ტაძარი, 2 მონასტერი. დღეს გვაქვს 40 წლის შემდეგ 49 ეპარქია, 400 მონასტერი, 1500 ტაძარი. აი ეს რიცხვებში ასეთი განსხვავება არის თუ არა, ასევე განსხვავება სულიერებაში, ვთქვათ, საზოგადოების, ანუ ეს რიცხვები კიდევ რისი ნიშანია? ბევრი ეკლესია ნიშნავს თუ არა, ბევრი ეკლესია რისი მანიშნებელია, ასე დავსვამ ამ შეკითხვას. ძალიან დიდი მადლობა ასეთი კვალიფიციური შეკითხვისთვის და ძალიან დიდი მადლობა, რომ მეხმარებით თქვენ წარმოიდგინეთ ჩემი მდგომარეობა, მინდა ყველაფერს შევეხო რამდენიმე წუთში და ეს გარკვეულ სირთულეს ქმნის. ძალიან დიდი მადლობა. ჩემთვის დიდი დახმარებაა, როცა თქვენ შეკითხვებს მაძლევთ. რა თქმა უნდა, მხოლოდ ეკლესია კი არ ქმნის, ეკლესიის არსებობა კი არ არის არსებითი, რომ შენობა არსებობდეს. თქვენ ასევე უნდა დაგემატებინათ, ქალბატონო დიანა, რომ ეს ეკლესიები წირვალო
რევოლუციის დროს სავსეა ხალხით და სავსე ახალგაზრდობით. აი ნამდვილად ეს განაპირობებს სულიერებას, ნამდვილად ეს განაპირობებს ეკლესიურ აზროვნებას. ყველაზე მეტად ეკლესიური აზროვნება ადამიანის მორწმუნება ვლინდება თუ როგორ იცავს ღვთისმცნებებს ადამიანი და რამდენად მონაწილეობს ის საეკლესიო ღვთისმსახურებაში. და როცა ეკლესია მონასტრები სავსეა ადამიან განსაკუთრებით სამრევლო ეკლესიები შაბათ საღამოს ლოცვის დროს და კვირას დილით სადღესასწაულო წირვის დროს როცა სავსეა ხალხით ეს ეკლესიები რა თქმა უნდა ეს განაპირობებს იმას რომ ეკლესიური ცნობიერება საქართველოში აღორძინებულია. თუ თქვენ ნებას მომცემთ მერჩენია შეკითხვებზე გიპასუხოთ, თუ არა და მე გავაგრძელებ რამდენიმე წუთით კიდევ საუბარს. მე მაქვს ასეთი შეკითხვა. დღეს იყო მოლოდინი, თქვენ ალბათ გსმენიათ ამ მოლოდინის შესახებ, რომ პატრიარქი აღსაყდრების 40 წლის თავს დაამთხოვდა მის წასვლას და მის ნაცვლად მისი მოსაყდრე შეასრულებდა მის მოვალეობას. რამდენად თქვენ თავად რა იცით ასეთი მოლოდინების შესახებ და ვთქვათ რატომ არ მოხდა ასე ან უნდა მომხდარიყო თუ არა? რა თქმა უნდა არ უნდა მომხდარიყო ქალბატონო დიანა და ბუნებრივია ეს არც იგეგმებოდა და არც შეიძლება რომ ასე მოხდეს იმის გამო რომ საქართველოს პატრიარქი ღვთისმადლით მას აქვს ის ჯანმრთელობა მას აქვს უაღრესად ნათელი გონება მას აქვს ის სულიერი მდგომარეობა რაც რა თქმა უნდა ღვთის განსაკუთრებული წყალობაა და მისი მოღვაწეობის შედეგია და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი არავითარი დაბრკოლება არ აქვს იმისა რომ ამ პირადად მართოს საქართველოს უწმინდესი ეკლესია ამას არავინ არ ველოდებოდი ჩვენ ბუნებრივია და ვიცოდით რომ ეს რა თქმა უნდა ეს ხმები არ იყოს სწორი და არ შეიძლება რომ ასეთი ხმები ვრცელდებოდეს ყოველგვარი საფუძვლის გარეშე საქართველოს პატრიარქის დამსახურებაზე დღეს როდესაც საუბრობთ თქვენ აქცენტეთ ეკლესიების გამრავლება საეკლესიო სასულიერო პირების მდომთავრების გამრავლება ეს რა თქმა უნდა ერთ-ერთი ფაქტორი ეკლესიის უდიდესი წინსვლის და მისი წარმატების ის რომ დღეს 47 ეპისკოპოსია საქართველოს ეკლესიაში და საქართველოს ეკლესიას აქვს ეპარქიები ჩვენი საზღვრები საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საზღვრებს გარეთ ესე არის უცხოეთში არაერთი მნიშვნელოვანი ეპარქია ძალიან რომ და ჩვენი მღვდელმთავრები სასულიერო პირები ძალიან იღწვიან იმისთვის რომ საქართველოს მოსახლეობის ნაწილს რომლებიც დღეს უცხოეთში იმყოფება და ეს ძალიან მცირე ნაწილია მათ საშუალება ჰქონდეთ მუდმივად კავშირი ეკლესიის მეშვეობით მუდმივად ჰქონდეთ კავშირი ღმერთთან და მუდმივად ჰქონდეთ კავშირი საქართველოსთან. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, როდესაც რომის პაპის 26 წლიანი მმართველობა დასრულდა, გარდაიცვალა ის, მაშინ გრძელი პონტიფიკატის ეფექტი ასეთი რამ უწოდეს, როცა ინსტიტუცია და პიროვნება ფაქტობრივად გაიგივებულია, ანუ როცა თაობებია, აი საქართველოში მაგალითად წინა პატრიარქი ალბათ რამდენი ძალიან ცოტას ახსოვს. საქართველოში ეკლესიის მღვდელმთავარი პატრიარქი ილია მეორე 40 წელი არის. ანუ ეკლესია და კონკრეტული პიროვნება არის ძალიან გაიგივებული ერთმანეთთან. როგორ ფიქრობთ, მისი ვთქვათ, მის პერსონალურ ავტორიტეტზე რამდენია დამოკიდებული ეკლესიის ავტორიტეტის და ეს ხომ არ იქნება შემდეგ ეკლესიის მთავარი დილემა, რომ შეინარჩუნოს მისი სახელი და გვარის გარეშე ეს ავტორიტეტი. აი არ ვიცი როგორ ჩამოვაყალიბე, მაგრამ იმედია მიმიხვდით რა გკითხეთ. არა, კარგად. კარგად ჩამოვაყალიბეთ და ჩემთვის სავსებით გასაგებია ეკლესიის ავტორიტეტს ყოველთვის განსაზღვრავს პიროვნებების ავტორიტეტი. თქვენ შეიძლება მოგეხსენებოდეთ რომ პირველ, მეორე, მესამე საუკუნეებში ვიდრე ქრისტიანობა გამოცხადდებოდა დასაშვებ სარწმუნოებად, ის იდევნებოდა რომის იმპერიაში. ქრისტიანული ეკლესიას იურგიულად არსებობის უფლება არ ჰქონდა რომის იმპერიაში პირველ, მეორე, მესამე საუკუნეში 313 წლამდე ვიდრე მილანის რჯულით შემწყნარებელი ედიქტი გამოიცემოდა და ყველაზე დიდი ავტორიტეტი ეკლესიას ჰქონდა პირველ, მეორე, მესამე საუკუნეში, რადგან ადამიანები ხედავდნენ ჭეშმარიტ რწმენის მაგალითებს და ამ რწმენის მაგალითები იყო ის, რომ როდესაც ხოცავდნენ ქრისტიანებს ყოველგვარი დანაშაულის გარეშე, ყოველგვარი საფუძვლის გარეშე მათ წამებას უქვემდებარებდნენ, წვავდნენ
არიან ქრისტიანებს, რომლებიც უგდებდნენ კოლიზიუმში შესაჭმელად, ამ ადამიანების ახოვანებას და რწმენის სისავსეს, როცა ხედავდნენ წარმართები, ისინიც განიმსჭვალებოდნენ უდიდესი პატივისცემით ეკლესიისადმი და იმ რწმენისადმი, რომელსაც ეს ადამიანები ატარებდნენ. პატრიარქის პიროვნება, რა თქმა უნდა, დიდად განსაზღვრავს ეკლესიის ავტორიტეტს. თავად პატრიარქის ავტორიტეტი ძალიან დიდია და ეს ავტორიტეტი ეფუძნება იმას, რომ 40 წლის მანძილზე ის როგორც პატრიარქი და მანამდე ის მდომთავარი იყო და სამღვდელო პირი იყო, ის მთელი არსებით, მთელი შეგნებით და მთელი ერთგულებით ემსახურება საქართველოს მოსახლეობას. პატრიარქის მრავალ დამსახურებას შორის და ეს დამსახურება მრავალი კუთხით არის მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე არსებითი, რასაც მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის ის, რომ პატრიარქის წინამძღოლობით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია უბიწოთ იცავს ჭეშმარიტ სარწმუნოებას, უბიწოთ იცავს მართლმადიდებლურ მოძღვრებას, საეკლესიო სწავლებას. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უდიდესი დამსახურება, რადგან ეკლესიის არსებითი მოვალეობა ის არის, რომ მაცხოვნებელი მოძღვრებით გამჭვალოს საზოგადოება. ეკლესია არ არის ამქვეყნიური წარმომავლობის, ეკლესიას ზეციური წარმომავლობა აქვს, ეკლესია ღვთის მიერ არის დაფუძნებული და სადაც ეკლესია მოქმედებს, ყველგან საღვთო მადლით აღავსებს ყველაფერს. გასაგებია, კარგი. კიდევ ერთი კითხვა, დიახ. დროში დიახ, დაასრულეთ უგნება. დიახ. ის ამ რთულ დროში როცა ჯერ კიდევ ათეისტური მართლობის წლები იყო, როგორი დიდი ძალა ჭირდებოდა პატრიარქს და როგორი დიდი ღვთისშემწეობა, რომ მას ამ ბეწვის ხიდზე გაევლო და ყველაფერი გაეკეთებინა ქართველი ხალხისადმი უდიდესი სიყვარულით, ღვთისადმი უდიდესი სიყვარულით და სამშობლოსადმი უდიდესი სიყვარულით, ყველაფერი გაეკეთებინა იმისათვის, რომ ეკლესია აღორძინებინა და საქართველოს მოსახლეობა კვლავ ეკლესიის წიაღში დაებრუნებინა. ერთი კითხვა მაქვს ასეთი, სინოდის განცხადება გავრცელდა, სადაც ასეთ ფრაგმენტია, რომ ყოველწლიურად იზრდება ეკლესიასთან ბრძოლა და ამან კულმინაციას 2017 წელს მიაღწია და ეს სწორედ იმაზე მეტყველებს, რომ ეკლესიის ავტორიტეტი იზრდებაო. თუ ჩვენ მთელ წელს გადავხედავთ, როგორ ფიქრობთ, თავად ეკლესიის წიაღში არ იყო საფუძველი იმისა, რასაც თქვენ ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლას უწოდებთ? თქვენ არა, უბრალოდ მთელი სინოდი აი ამ განცხადებაში. ანუ ცოტა თვითკრიტიკული არ შეიძლება იყოს ეს ინსტიტუცია საკუთარი თავის ან საკუთარ წიაღში მოქმედი მღვდელმთავრების მიმართ? რა თქმა უნდა, ქაბატონო დიანა, ეკლესია ბუნებრივია და ყველა საეკლესიო პირი არის უაღრესად თვითკრიტიკული. თქვენ მოგეხსენებათ საეკლესიო აზროვნების სიმაღლე, რომ როდესაც ადამიანი ეკლესიურად აზროვნებს და ფიქრობს, ის ყველა ადამიანი ფიქრობს საკუთარი სისუსტის შესახებ, პიროვნული სისუსტის შესახებ. ყველა თქვენ დარწმუნებული ვარ, კარგად გესმის და ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩვენი საზოგადოების, ჩვენი მორწმუნე საზოგადოების, რომელიც ამას ძალიან კარგად გაიგებს. ეკლესიური ცხოვრება ნიშნავს არა მარტო იმას, რომ საქმით არ ჩაედინოთ სოდვა, არამედ ნიშნავს იმას, რომ გონებაშიც და გულშიც კი სოდვა არ ქონდეს. სიწმინდე არა მარტო ის არის, როცა ადამიანი არ მოქმედებს რაიმე სოდვას, არამედ როდესაც საკუთარ შინაგან სამყაროში სოდვა, როდესაც საკუთარ შინაგან სამყაროში ებრძვის სოდვას, თავის ფიქრში და თავის გონებაში ამას. რა თქმა უნდა, თვითკრიტიკულია უკიდურესად საქართველოს პატრიარქი, თვითკრიტიკულია საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა, თვითკრიტიკულნი არიან საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის, სამღვდელოება და ყველა მორწმუნე ადამიანი. მაგრამ როდესაც ჩვენ ვამბობთ იმის შესახებ, რომ საფუძველი თუ არსებობს ეკლესიაში იმის, რომ ეკლესიის მიმართ ვინმეს კონდეს უკმაყოფილება, ამის საფუძველი არ არსებობს საეკლესიო მოძღვრების დაცვის კუთხით. რა თქმა უნდა, საქართველოს ეკლესიის უდიდესი წარმატება და უდიდესი სიკეთე ის არის, რომ წმინდა მოძღვრება დაცულია, მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს შემთხვევები, როდესაც რომელიმე პიროვნება შესაძლოა ვერ იყოს ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე და მისმა ერთმა უმართებულო ნაბიჯმა ძალიან ბევრი ადამიანი დააბყოლოს. ამხრივ რა თქმა უნდა არსებობს ბევრი მიზეზი, რომ შეიძლება რომელიმე ადამიანმა არასწორად აღიქვას პიროვნების საქციელი, სასულიერო პირის, სამღვდელო პირის საქციელი და შესაძლოა ეკლესიის მიმართ მას გარკვეული დაბყოლება გაუჩნდეს, მაგრამ მინდა თქვენი ეთერის საშუალებით ვისარგებლო და ყველას მიმართო, რომ
არ არსებობს არავითარი მიზეზი და არ შეიძლება და უკიდურესად დაუშვებელია ის, რომ რომელიმე ადამიანი დედა ეკლესიის წიაღს მოწყდეს. ერთადერთი გზა ადამიანის სულიერი განწმენდის, სულიერი ამაღლების, ერთადერთი გზა ჩვენი სულიერი განათლების და გადარჩენის არის წმინდა ეკლესია. წმინდა ეკლესიის გარეშე შეუძლებელია სულიერი აღორძინება, შეუძლებელია სულიერი განათლება, განწმენდა და ცხონება. კარგით, ერთი კითხვა მაქვს ასეთი ბოლოს მოსაყდრის უფლებამოსილებებზე თავიდან ითქვა რომ არსებობს იქნება მოსაყდრე, მაგრამ დამატებით უნდა განისაზღვროს რა უფლებამოსილება ექნება მას. როდის იქნება ცნობილი რა უფლებებით აღიჭურვა მოსაყდრე? ქაბატონ დიანა, არ ვიცი, შეიძლება ძალიან ბევრ მადლობას ვამბობ, მაგრამ მერწმუნეთ რომ ამას ხუცფელად ვაკეთებ, იმის გამო რომ დიდი მადლობა. ესეთი შეკითხვები გაქვთ მომზადებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის და თქვენ ითვალისწინებთ იმ ინტერესს, რაც საზოგადოებაში არსებობს. ეკლესიის მიმართ მაღალი ინტერესი ბუნებრივია განაპირობებს იმას, რომ ადამიანებს შეკითხვა ჰქონდეთ, კერძოდ მოსაყდრესთან დაკავშირებით. ღმერთმა მრავალი წლის სიცოცხლე შეძინო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, რომელიც ძალიან ჭირდება საქართველოს პატრიარქის სიბრძნე, გონიერება და სულიერება ძალიან ჭირდება საქართველოს და ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს ის პატრიარქის სიცოცხლეში მოსაყდრეს აქვს მხოლოდ ის უფლება, რომ შეასრულოს პატრიარქის ლოცვა კურთხევა. ეს შეიძლება იყოს სადმე მისი სახელით წაბრძანება, სადმე გამოსვლა, წირვა-ლოცვის ჩატარება პატრიარქის ლოცვა კურთხევით საკათედრო ტაძარში ან რომელიმე საპატრიარქო ტაძარში, სამების საპატრიარქო ტაძარში ან რომელიმე სხვა ტაძარში და ეს ამ უფლებამოსილებას მას განუსაზღვროს პატრიარქი. ეს არის უმთავრესად პატრიარქის სიცოცხლეში პატრიარქის ლოცვა კურთხევის შესრულება. გასაგებია პატრიარქის ლოცვა კურთხევის შესრულება, ისედაც მე მგონი მთავრების მოვალეობა. დიდი მადლობა მამა გიორგი ზვიადაძეს და ჩვენი შემდეგი დიახ არა, ქაბატონ დიანა, ამ შემთხვევაში იგულისხმება ის, რომ ეს არის უკვე სპეციალური სტატუსი მეუფე შიოსთვის. გასაგებია, ანუ არაფერი ზედმეტად, არაფერი დამატებით არ დაზუსტდება, რაც აქ საუბარია არა, დაზუსტებად პატრიარქის სიცოცხლეში რაიმე განსაკუთრებული და არსებითი უფლებამოვალეობა პატრიარქის მოსაყდრეს არ გააჩნია. გასაგებია, დიდი მადლობა. მოსაყდრე ის იხსენიება პატრიარქთან ერთად, პატრიარქის შემდგომ იხსენიება მისი სახელი წირვა-ლოცვაში და მას აქვს ის ფუნქცია, რომ შეიძლება წარმოადგენდეს პატრიარქის დავალებით და ლოცვა კურთხევით, სადაც ეს განისაზღვრება მისთვის. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით და ჩვენ შემდეგ სტუმართან გადავალ, ეს არის ლაშა ჟვანია, საპატრიარქოს ფონდის ხელმძღვანელი. ბატონ ლაშას მივესალმები, თქვენს იქნებ დაახასიათოთ პატრიარქობის 40 წელი. გასაგებია ეს მოკლედ შეუძლებელია, მაგრამ მაინც რა ნიშნით ჩაიარა ამ 40 წელმა ეკლესიისთვის პირველ რიგში? მოგესალმებით დიანა, მიგულოცავ მთელ საქართველოს და საქრისტიანოს ამ მნიშვნელოვან თარიღს, რაც არის 40 წელი კათოლიკოს პატრიარქად მისი უწმინდესობის აღსახდრება. თქვენ თავად უპასუხეთ თქვენ კითხვას, ძალიან მცირე არის სატელევიზიო ფორმატი იმისათვის, რომ რამოდენიმე სიტყვით დავახასიათოთ, თუმცა გამოვეხმაურები 40 წლის წინ სვეტიცხოვლის ტაძრის ეზოში ნათქვამ ფრაზას, რომ მიტროპოლიტ ილიას სუდარა გადაფარებული ეკლესია ჩაბარდაო. სუდარა გადაფარებული ეკლესია ნიშნავდა პრაქტიკულად ეკლესიას, ანუ ამ შემთხვევაში მიწიებს გულისხმობ, რომელსაც არ შესწევდა ძალა განვითარების და ის იყო მაქსიმალურად მიწეხნილი საბჭოთა პერიოდში კომუნისტური ათეისტური მთავრობის მიერ 34 სასულიერო პირი. მხოლოდ ამდენივე მოქმედი ტაძარი და დღეს დღევანდელი გადმოსახედა რომ შევხედოთ 46 მხოლოდ ეპარქიაა და მღვდელმთავარი არის საქართველოს ეკლესიაში. 800 წლის განმავლობაში საქართველოს არ ქონდა საშუალება უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლა, სასულიერო სკოლა ქონოდა და 88 წელს გასულ საუკუნეში მისმა უწმინდესობამ სასულიერო აკადემია დააარსა სასულიერო სემინარიის და სასულიერო სასწავლებლის ბაზაზე, რომელიც ისე განვითარდა, რომ აი წელს
თქვენი წინა რესპონდენტი პრესვიტერი გიორგი გახლდათ და მისი უწმინდესობის მოღვაწეობის შედეგად სასულიერო სამღვდელო დასის დახმარებით, პროფესორ მასწავლებლების დახმარებით წელს უკვე სასულიერო აკადემიამ შეძლო უმაღლესი ხარისხის გაცემა, დოქტორის ხარისხის გაცემა ღვთისმეტყველებაში. ეს არის უდიდესი მიღწევა განათლების თვალსაზრისით. სხვა 80-იანი წლებიდან მოყოლებული თუ შევხედავთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი 40 წლის წინ იბარებს ეკლესიას, რომლის დამოუკიდებლობასაც ფორმალურად არ აღიარებდა არც ერთი მართლმადიდებელი ეკლესია. იცოდნენ რომ იყო სტატუს კვო, არსებობდა საქართველოს ეკლესია ისტორიულად და ეს საქართველოს ეკლესია იყო ათეისტური რეჟიმის პირობებში, მაგრამ ამის დამადასტურებელი დოკუმენტაცია არ არსებობდა და არ არსებობდა ასევე პატრიარქის დამადასტურებელი დოკუმენტი, რომელიც უმნიშვნელოვანესი დოკუმენტია მსოფლიო საქრისტიანოში. მისი უწმინდესობა თავისი დაუღალავი მუშაობის შედეგად და პრინციპულობის შედეგად ახერხებს იმას, რომ კონსტანტინოპოლის და სხვა ეკლესიებთან მოლაპარაკების შედეგად ოფიციალურ ფირმანს იღებს საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის არათავიდან აღიარების შესახებ, არამედ იმ ისტორიული ფაქტის წერილობით აღიარების შესახებ, რომ საქართველოს ავტოკეფალური ეკლესია არის სამოციქულო ეკლესია და ესეც მნიშვნელოვანი ფაქტი გახდათ ეკლესიის ავტოკეფალისთვის. მაგრამ აქვე ერთ ძალიან საინტერესო ისტორიას და სასაულს გავიხსენებ მისი უწმინდესობის მოღვაწეობის დასაწყისიდანვე. ასევე მნიშვნელოვანი იყო მირონის ხარშვის და მირონის დამზადების პრაქტიკა და აქ მოლაპარაკება ჩიხში შევიდა კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსთან. კონსტანტინოპოლის საპატრიარქო მის უწმინდესობას და საქართველოს ეკლესიის დელეგაციას ეუბნებოდა, რომ იცით რა, მირონი შეგიძლია თავისუფლად მიიღოთ, ჩამობძანდეთ კონსტანტინოპოლში და წაიღოთ კონსტანტინოპოლიდან, თუმცა მისმა უწმინდესობამ აქ პრინციპული პოზიცია გამოიჩინა და უამრავი ისტორიული წყარო მოუყვანა მსოფლიო საპატრიარქოს, რომ მირონი საქართველოში ისტორიულად იხარშებოდა და იქ ჩაიწერა შემდგომ აი ასეთი ფრაზა, რომ რაც შეეხება მირონის ხარშვას, ეს გაგრძელდეს ტრადიციებისა და მიხედვით. და შესაბამისად საქართველოს ეკლესიის ტრადიცია იყო, რომ თავად საქართველოში იხარშებოდა მირონი და ასეც გაგრძელდა და აი ამის შემდეგ, როდესაც მისმა უწმინდესობამ მღვდელმთავრებთან ერთად პირველად მირონი მოხარშა სვეტიცხოვლის ტაძარში, იქიდან წამოსული კათოლიკოს პატრიარქის მანქანა მირონთან ერთად ამოტრიალდა მთლიანად ავარიის შედეგად, მაგრამ მოხდა სასწაული, რომ მისი უწმინდესობა და მძღოლიც უვნებლად გადმოვიდნენ და ჭურჭელი, რომელშიც მირონი იყო, უვნებელი იყო და მირონის ერთი წვეთიც კი არ დაქცეულა. ეს იყო პირველი ხილული სასწაული, რომელიც უფალმა მისცა ქართულ ხალხს, რომ ენახათ და გაეზიარებინათ ის, რომ არის რჩეული ადამიანი საქართველოს ეკლესიის თავში. ასეთი შეკითხვა მაქვს, ლაშა, სულ ადარებენ რამდენი ეკლესია იყო მაშინ, რამდენი მონასტერი, ახლა რამდენია, შენობების რაოდენობა, რა შეიძლება განსაზღვრავდეს და დღეს ეკლესია რა გამოწვევის წინაშე დგას. დღევანდელი მღვდელმთავრები რამდენად პასუხობენ, არ ვიცი, სტანდარტი, რამდენად არის სწორი სიტყვა ასეთ შემთხვევაში გამოსაყენებლად, რამდენად არიან თავად რაღაც მაღალი კრიტერიუმებით შესაფასებლები. იმიტომ რომ ძალიან ბევრი სკანდალი ვნახეთ სწორედ ეკლესიასთან დაკავშირებით 2017 წელს და სინოდის განცხადებაში ნათქვამია, როგორც უმაღლესი ავტორიტეტის მქონეს როგორ ებრძვიან, მაგრამ შიგნიდანაც ვნახეთ ჩვენ აი ესეთი ბრძოლის ნიშნები. დიანა, თქვენ თუ სკანდალებს ეძებთ, აუცილებლად სკანდალებს იპოვით მხოლოდ, მაგრამ თუ ჩვენ მოვძებნით და გადავხედავთ თვალს თითოეული მღვდელმთავრის მოღვაწეობას, აქვე მინდა აღნიშნო, რომ მისმა უწმინდესობამ 59 მღვდელმთავრის კურთხევაში მიიღო მონაწილეობა, ეს არნახული რიცხვი არის და რაც შეეხება შენობების რაოდენობის გაზრდა, შენობების რაოდენობის გაზრდა პირდაპირ პროპორციულია გადარჩენილი სულების რაოდენობის გაზრდასთან, განათლების და სულიერების შეტანასთან, არა მხოლოდ ქალაქში, არა მხოლოდ დედაქალაქში, არამედ საზღვრისპირა რეგიონებში. ჩვენ შეგვიძლია ჩავიდეთ თითოეული ჩვენთაგანი მთაში, საზღვრისპირა რეგიონებში, რას აკეთებს საქართველოს ეკლესია იქ. მე შეგახსენებთ ერთ ფაქტს. იყო პერიოდი, როდესაც ფოკაში სასულიერო პირი, მართლმადიდებელი სასულიერო პირი ფეხს ვერ დგავდა და ვერ იყიდებდა. მისი უწმინდესობა იყო ადამიანი, რომელიც იმ პერიოდში ამოეწერა
თბილისიდან და ჩაეწერა ფოკაში როგორც იქ მაცხოვრებელი ეს ძალიან ბევრმა არ იცის იმისათვის რომ იქ მაქსიმალურად შეეტანა სასულიერო განათლება და ზოგადად განათლება და განემტკიცებინა საქართველოს საზღვრები. საქართველოს ეკლესიისთვის შენობა არაფერია თუ სულები იქნება დაღუპული. ეს შენობა ნაგებობები სწორედაც ადამიანების სულების გადარჩენას ემსახურება, მაქსიმალურად კულტურის შეტანას, ჩვენი კულტურის ხელშეწყობას და ჩვენი კულტურის აღორძინებას. მე შეგახსენოთ, არა, უნდა შეგახსენოთ რამოდენიმე მაგალითი უნდა შეგახსენოთ, იმიტომ რომ ჩემი სიტყვები თან შეკითხვას დაგაწევთ, ლაშა დღეს რა გამოწვევა აქვს ეკლესიას? გასაგებია რომ მხოლოდ სასწაულებზე, მხოლოდ ეს ვთქვათ წარმატებებზე საუბარი კარგია, მაგრამ აი დღეს ეკლესიის წინაშე მთავარ გამოწვევა თქვენ რას მიიჩნევთ? უამრავი გამოწვევა არის ეკლესიის წინაშე. პირველ რიგში ის გამოწვევა არის და მთავარი გამოწვევა რომ ეკლესია ვერ ახორციელებს თავის სრული იურისდიქციას თავის ეპარქიალურ საზღვრებში. ეს გახლავთ ის დიდი ტკივილი, რომელიც მის უწმინდესობას თან ზდევს წლების განმავლობაში. ეს აფხაზეთი გახლავთ და ეს ცხინვალის რეგიონი გახლავთ. ის ვერ ახორციელებს თავის სულიერ მისიას და მოკლებულია მისიას და ღვთისწყალობით და ეკლესიის მეცადინეობით ხელისუფლებასთან და საზოგადოებასთან ერთად ეს ძალიან მალე იქნება. ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული. ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა. გამოწვევა არის მაქსიმალურად კიდევ უფრო დაახლოება განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობასთან და ამ გამოწვევას ეკლესია პასუხობს ისე როგორც შეუძლია, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ეკლესია არ არის მხოლოდ შემოსილი ბერები და შემოსილი მონაზვნები არ არიან. არც მღვდელმთავრები არიან და არც მხოლოდ პატრიარქია ეკლესია. ეკლესია ვართ თითოეული ჩვენთაგანი და ეს პასუხისგებლობა მეც და თქვენც ერთად უნდა გავინაწილოთ. თუ ამას არ გავინაწილებთ, მაშინ მხოლოდ კრიტიკისთვის დაგვრჩება მღვდელმთავარიც, პატრიარქიც, ბერიც და მონაზონიც. როდესაც თქვენ დასვით კითხვა ამ კრიტიკის საფუძველი არ არის ხალხი. მე მინდა დაუბრუნდეთ თქვენ კითხვას, მინდა უპასუხო მღვდელმთავრებთან დაკავშირებით დასვით. მე ვინ ვარ რომ მღვდელმთავრების საქმიანობა განვიკითხო, მაგრამ მე ვარ მოწმე უამრავი მღვდელმთავრის ბევრ მათგანს იპოდიაკნობიდანაც და ბერობიდანაც და საერო ადამიანობიდანაც ვიცნობ. თითოეული მათგანის პატრიარქთან ერთად დამსახურება არის უამრავი ეკლესია მონასტრის აშენება, რომელშიც ადამიანები დადიან და ეს ეკლესია მონასტრები არ აშენებულა რაიმე კულტურული მემკვიდრეობის შესანარჩუნებლად. ეს არის ქართული გალობის, ქართული ასომთავრულის, მხედრულის შენარჩუნების და განვითარებისთვის გაკეთებული. განსაკუთრებით სოფლად, თქვენ რა გონიათ ეკლესიის და მონასტრების მოღვაწეობა სოფლად მხოლოდ საცეცხლურის ქნევა არ გახლავთ ეს. ეს არის პირველ რიგში ის ფორპოსტები და ის ადგილები, რომლებიც სოფლის მოსახლეობას აძლევენ იმის სტიმულს, რომ შეინარჩუნონ თავიანთი თავის სოფელში და მაინც თავკომბალასავით თბილისში არ ჩამოვიდნენ. ეს არის იმის საშუალება, რომ მაქსიმალური დახმარება გაეწიოს. რამდენი გადარჩენილი სული არის, რამდენი იმედიანი სახე და იმედიანი სული დადის ეკლესიის საშუალებით ჩვენს ქვეყანაში დღეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დეპრესირებული საზოგადოებისთვის. ეკლესია ამას დილიდან საღამომდე მღვდელმთავრებთან და ბერმონაზვრებთან ერთად ამ მისიას ახორციელებს და მოდით თუ ჩვენ რაიმე დავინახეთ ისეთი ნაკურლევანი ან რომელიმე მღვდელმთავარი ან რომელიმე სასულიერო პირი ვერ ასრულებს, ის კი არ გავაკეთოთ სტატისტიკა ვინ რამდენი ვერ გააკეთა, არამედ ხელი შევუწყოთ ძალიან მარტივად. თუ გვიყვარს, თუ სიყვარული არის და ეკლესია ხო სიყვარულისთვის არის. ჩვენ საზოგადოებაშიც რაც უფრო მეტი სიყვარული იქნება, მით უფრო ყველანი ერთად გავაკეთებთ ჩვენი საზოგადოებისთვის და ქვეყნისთვის საჭირო საქმეს. თუმცა აქვე ჩვენ მუდმივად მართლმადიდებლობაზე და ქრისტიანობაზე ვსაუბრობთ, მაგრამ აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მაშინ როდესაც მისმა უწმინდესობამ დაინახა, რომ მართლმადიდებელი ეკლესიის ძალისხმევა საზოგადოებაში, ჩვენს ქვეყანაში კიდევ უფრო კულტურის და მეცნიერების აღორძინებისა და განვითარებისათვის საკმარისი არ არის და საჭიროა მთელი საზოგადოების კონსოლიდაცია. სწორედ 2005 წელს ის გამოვიდა იდეით და დააფუძნა კათოლიკოს პატრიარქის ფონდი. თქვენ წეგან ახსენეთ, რომ საპატრიარქოს ფონდის ხელმძღვანელი ვარ. მე გახლავთ კათოლიკოს პატრიარქის ფონდის ხელმძღვანელი, რომელიც არის თავიდან ბოლომდე საერო დაწესებულება და მას ეკლესიასთან აქვს ის გადაბმა, რამდენადაც მისი ხელმძღვანელი, თავმჯდომარე და ეკლესიის ხელმძღვანელი ერთი და იგივე პიროვნება, კათოლიკოს პატრიარქი გახლავთ და კათოლიკოს პატრიარქის ფონდში სწორედ შესაძლებელი გახდა, რომ არა მხოლოდ მართლმადიდებელი მრევლი, ასე ვთქვათ, იყოს ჩაბმული საზოგადოებრივ საქმეებში პატრიარქის გარშემო, არამედ სხვა აღმსარებლობის და სხვა რწმენის მეცნიერები და შემოქმედი ადამიანები. დიდი მადლობა, ლაშა, უნდა დაგემშვიდობოთ. ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი ყავს. რეკლამის შემდეგ თამაზ ბიჭიკაშვილი, რომელმაც 40 წლის წინ აღსახტრების ცერემონია გადაიღო ოპერატორი. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში.
ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარია თამაზ ბიჭიკაშვილი, ოპერატორი, რომელიც 40 წლის წინ გადაიღო პატრიარქის ინტრონიზაციის კადრები. ბატონ თამაზ, მოგესალმებით, არ გვაქვს ბევრი დრო, ამიტომ მთავარი შთაბეჭდილებები რა გახსენდებათ ახლა, როგორ მოხდა გადაღება და შემდეგ ეს რთული პერიოდი იყო, თქვენი გადაღებული მასალა ეთერში როგორ მოხდა? ეთერში როგორ მოხდა გადავიღეთ და მოხდა ეთერში. ხო, მაგრამ იქ მთელი ეს თქვათ ფილტრაცია თუ გაიარა ამ კადრებმა და ასე შემდეგ. ფილტრაცია მისლიდან ხელს. და 12 დღე დაჟველი ვიყავდი. და გადაღების მერე. ნუ რა გაკეთდა. 12 დღით დაგაკავეს მას შემდეგ რაც გადაიღეთ ეს მასალა. გადავიღე, მეორე მესამე დღეს მოვიდე. ჩამოვზანდია. ნუ ხა გასახსენებელი ბევრია, მაგრამ საჩქაროდ მოხდა ეს ყველაფერი. თქვენ და ტელევიზიას წარმოადგენდით პირველ სატელევიზიო ფილმების სტუდიაში. დიახ. ვიყავ ერთ-ერთი წამყვანი ოპერატორი. კონდა საშუალება რა. ირდა მეზოშვილი გახსოვს ალბათ. დიახ, დიახ. აი მის კუთხევით არის გაკეთებული რა, ნასთოვე რა. გადავიღებ მეთქი. თქვენ მხოლოდ თქვენ იღებდით ეს კადრები, რომელიც ახლა თქვენი გადაღებულია სვეტიცხოვლის კადრები, ხო? ყველაფერი ჩემი გადაღებულია. და გადაღებული მაქვს კიდე ძალიან ბევრი. რომლის გაგრძელება შეიძლება. აი თქვენ რა მოიტანეთ სტუდიაში ეს ფილმებია, რომელიც ხო, ეს ფილმია. აჰა. აი ეს კადრები, რომელიც ახაც იყო ეთერში, იქნებ გავიხსენოთ, თავად მაგალითად ეს ფილმი თუ ნახა პატრიარქმა, ან ეს კადრები, ვინ ნახა ტელევიზიაში რა ტიპი? პატრიარქის თხოვნით იყო გადაღებული. და მასალა მე ვესადერვაჩვენებდი ხოლმე და აი ხან კინოთეატრებში. დიახ. ესე იგი იყო საშუალება ხოლმე რომ ბოლო სეანსის მერე ვაჩვენებდი ხოლმე ოპერატორის. და დიდუბეში მაგალითად ვეჟერ მოხდა. მართლა უნდა ცოტა გაწვალებული იყო, სანამ დამთავრდებოდა და სანამ ხალხი გამოვიდა. და დიდ ეკრანზე აქვს მას ეს ნანახი? როგორ არა ნანახი აქვს. ეს კადრები მაშინ თუ მოხდა მოამბეში მაგალითად ამ თავარ გამოშვებაში არ მახ 40 წლის წინ რა ეპოქა იყო მაუწყებელი იყო ტელევიზია არა ნუ იყო პროსტა სიტყვა თქვენს რომ აი ეს პატრიარქია ეს ანუ როგორც დოკუმენტური კინო ასე იქნა შემონახული ეს შემონახული ნუ პრინციპში ამ პატრონი არ ყავდა მე და უზმიდესი ვიყავით ამის პატრონებია. დიახ. იმის თხოვნით გაკეთდა და აი მთელი მასალები, საწყისი მასალებიც კი მე ჩავაბარე საპატრიარქოს. აი ფილმზე მუშაობის დროს თუ გქონდათ პატრიარქთან შეხება და მისი მხრიდან რა ტიპის ან შენიშვნა რაღაც რჩევა როგორი იყო? შენიშვნა მომსახურე. გადაღების დროს გადავიღე დედა. მე მამა ჩვენ ხომ მონტაჟის ჩვენთვის უდეთია რა. ჩვენ მამა უნდა გადაგეღო რა. მომიზია ხმერად გადაგეღო მამა რო ვერ დედა. კადრში ჯერ მამა ჩანდეს და შემდეგ დედაო? ეს ფილმია მოკლედ რომელიც ეს ფილმია რომელიც არის 52 წუთი. და მთელი მასალა არის რომელიც იმ დღეს გადაიღეთ არის დასახული. ფილმის ისეთი მთელი არაფერი არ გამომიშვია როგორ მოვასწარე მე თუნდაც მიგვეს. მაგრამ თავიდან ბოლომდე არის პრინციპში მე მგონი არავის არ აქვს ესეთი არც ერთ ქვეყანაზე პატრიარქია ერჩიოთ და დიდი მადლობა ბატონ თამაზ თქვენ ხართ ის ოპერატორი კიდევ ერთხელ ვიტყვი რომელიც 40 წლის წინ გადაიღო პატრიარქის ინტრონიზაციის მთელი დაახლოებით 1 საათიანი მასალა რომელიც აი ამ დოკუმენტურ ფილმად არის შემორჩენილი. მადლობა ბატონ თამაზ დღის ამბები დასრულებულია მე გემშვიდობებით ერთმანეთს ხვალ შეხვდებით.